BMG. მე რა თქმა უნდა ყოველთვის ვიყავი და ვარ გუნდური მოთამაშე, აქედან გამომდინარე ხედავ გუნდში განწყობებს და რა თქმა უნდა მივიღე ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩემს სიტუაციაში უნდა მიეღო ნებისმიერი გუნდის ხელმძღვანელს. მე ვტოვებ დღეს ჩემს თანამდებობას. საღამომშვიდობის TV პირველი ეთერის საქმის კურსით გრძელდება. პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ მთელი მთავრობა გადამდგარია, არაუგვიანეს 7 დღეში გვეცოდინება ვისზე შეაჩერებს არჩევანს უმრავლესობა, თუმცა უკვე სახელდება რამდენიმე კანდიდატი, მათ შორის 2 ეკონომიკური გუნდიდან მამუკა ბახტაძე და მაია ცკიტიშვილი. ასევე არაუგვიანეს 7 დღეში უნდა დააკომპლექტოს ახალმა პრემიერობის კანდიდატმა მინისტრთა კაბინეტიც. ამბავი, რომელიც 2 დღის განმავლობაში ანონსდებოდა პრემიერის გადადგომის შესახებ, დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში მოსალოდნელი შედეგი დასრულდა. კვირიკაშვილის გადადგომის ქრონიკა საქმის კურსში. მთავრობის ადმინისტრაციამ საგანგებო ბრიფინგის დანიშნის შესახებ ინფორმაცია დაახლოებით 18 საათზე გაავრცელა და მედია ზუსტად 9 საათში მთავრობის მთავარ ადმინისტრაციულ შენობაში დაიბარეს, მიუხედავად იმისა, რომ პრესსამსახურს არ გავრცელებია ინფორმაცია თუ რა საკითხზე გაიმართებოდა ბრიფინგი, პროგნოზების გაკეთება რთული მე მგონი არ არის. ბრიფინგის ჩანიშნა ისე სწრაფად მოხდა, რომ ზოგიერთმა მედია საშუალებამ მასზე მისვლაც ვერ მოასწრო. მოგესალმებით, როგორც იცით, გუშინ გაიმართა მართველი პოლიტიკური ძალის შეხვედრა, რომლის შემდეგ გაკეთდა ასევე საჯარო განცხადებები. გამოიკვეთა ჩემსა და მმართველ გუნდს შორის გარკვეული მიმართულებებით აზრთა სხვადასხვაობა. კონკრეტულად საუბარი იყო ჩემი მეთაურობით მთავრობის მიერ გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ასევე მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებულად იყო რიგი ფუნდამენტური საკითხებისა, რომელშიც ჰქონდა პარტიის თავმჯდომარესთან განსხვავებული მოსაზრებები და პოზიციები. გიორგი კვირიკაშვილმა მისი პრემიერობის დროს მიღწეულ შედეგებსა და იმ პრობლემებზე ისაუბრა, რომელსაც ის ქვეყანას უტოვებს, ასევე მან მადლობა გადაუხადა ყველა იმ ადამიანს, რომელიც მასთან ერთად ამ წლებში თანამშრომლობდა. მიუხედავად რეგიონში არსებული ურთულესი პოლიტიკური და ეკონომიკური და უსაფრთხოების ვითარებისა, ჩვენ გუნდთან ერთად შევძელით საქართველოში შეგვექმნა სტაბილური გარემო და განვითარების სწორ გზაზე დაგვეყენებინა ქვეყანა. დღეს ჩვენ გვაქვს რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა, ყველაზე ხელსაყრელი გარემო ბიზნესის წარმოებისთვის. ძალიან კარგად ვიცი, როგორ უჭირს ხალხს, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ოჯახი, რომელიც ყოველდღიური ცხოვრების ურთულეს პირობებში ზრუნავს, რომ რამენაირად იშოვოს ლუკმაპური საკუთარი ოჯახისათვის, საკუთარი შვილებისათვის და გადაირჩინონ თავი. დიახ, ეს ასეა, მაგრამ ისიც აბსოლუტურად ზუსტად ვიცი, რომ არა ჩვენი ეს პოლიტიკა ამ ხალხისთვის ცხოვრების ნორმალური პირობების შექმნის შესაძლებლობა კიდევ ძალიან ბევრი წლით გადავადებოდა. მე მჯერა, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ერთიანი, გაბრწყინებული, განვითარებული, დემოკრატიული სახელმწიფო. მადლობთ. გიორგი კვირიკაშვილი გადადგა. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში მას ყველაზე დიდხანს ეჭირა პრემიერ-მინისტრის პოსტი. ღმერთმა დაუცოს საქართველო. ასე დაასრულა გიორგი კვირიკაშვილმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე 2 წელიწადნახევრიანი მოღვაწეობა. ცხადია, BMG საინტერესებს ბიზნესის და ბიზნესმენების პოზიცია, მით უმეტეს მათი, ვინც ჩვენი თუ სხვა ეთერების საშუალებით საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას არასოდეს ერიდებოდა დაერიდება. წინასწარ მადლობა თემურ ჭყონიას, რომელმაც გვიან საღამოს მოიცალა და პირდაპირ ხაზია. საღამოს ბატონო თემურ, მადლობა მოთმინებისთვის. პირველ რიგში მინდა კითხოთ, ცხადია, გადაწყვეტილების შეფასება. მოთმინება არ ვფია მას უკვე. აირია მოკლედ დღის ასე თქვათ გეგმები ჩვენთვისაც და ალბათ მთავრობის წევრებისთვის და ყველასთვის ზოგადად ქვეყანაში. კვირიკაშვილის გადაწყვეტილების შეფასება იყო თუ არა თქვენი გამოსახედიდან სწორი დღეს მისი წასვლა პოსტიდან?
ბატონო, ვერ გავიგე, კარგად გაიმეორეთ. იყო თუ არა მისი გადაწყვეტილება სწორი, რომ დაეტოვებინა პოსტი და წასულიყო პრემიერ-მინისტრობიდან? ჩვენ ხომ არ ვიცით რეალობა რა იყო გადაწყვეტილების მიზეზი. აქედან გამომდინარე მე როგორ შემიძლია შევაფასო, ჩვენ მისი გადადგომის მიზეზს ალბათ ვერასდროს ვერ გავიგებთ. და იქიდან გამომდინარე, რამდენად საჭიროა კვირიკაშვილისნაირი პრემიერ-მინისტრი საქართველოსთვის, ჩემის აზრით გადადგომა ჯერჯერობით ნაადრევი იყო, იმიტომ რომ ის პროექტები, რაც კვირიკაშვილს ჰქონდა დაწყებული, მაგას სჭირდება დრო. ჩვენ გვინდა რომ ერთ წელიწადში პრემიერ-მინისტრმა გააკეთოს ისეთი რაღაცა, რომ ქვეყანა იყოს მდიდარი, შეძლებული, გაერთიანებული, გამწყინებული. ესეთ რამე არ ხდება. აქედან გამომდინარე, კვირიკაშვილი გადადგა, მაგრამ მე წეგან ვფიქრობდი, სანამ თქვენ ჩართავდით, შემდეგ პრემიერ-მინისტრის დრო რამდენია, ან ვინ წყვეტს ამ დროს დაწყებას ან დამთავრებას, რაზეა დამოკიდებული პროგრამის სირთულეზე, პროგრამის ხანგრძლივობაზე, პროგრამის შესრულების ხარისხზე თუ რაზეა დამოკიდებული პრემიერ-მინისტრის არსებობა საქართველოში და პოლიტიკურ წრეში. დიახ, ბატონო, გაცხადებული რაც იყო, თქვათ, მიზეზი იყო ის, რომ აი UNICEF-ის ბოლო კვლევა მაგალითად, რომელიც უმრავლესობა ახსენა, რომ სიღარიბის მაჩვენებელი არის გაზრდილი, თქვათ, ეკონომიკური ზრდა არ არის დამაკმაყოფილებელი, ასთა სხვადასხვა უმრავლესობაში, ანუ ეს იყო გაცხადებული. ანუ თქვენი შეფასებით დრო არ იყო საკმარისი ის 2 წელიწად ნახევარი, რაც გაატარა კვირიკაშვილმა პოსტზე? საქართველოს ის UNICEF-მა რაც რა პროგრამ პროფესორად რა სტატისტიკას დადო, მაგის გამსწორებელი თქვენ გონიათ მომავალი პრემიერ-მინისტრი იქნება? ეს პროგრამა, პრობლემა რაც საქართველოში არსებობს, ეს არ არის კვირიკაშვილის ბრალი, ან კვირიკაშვილის რაც არ უნდა მოენდობებინა მისი მესამე პრემიერ-მინისტრი იცვლება საქართველოში 6 წლის განმავლობაში. ჩვენ შედეგს ვებრძვით და არ ვგებულობთ მიზეზს, რის გამო ხდება ეს ამბავი. ჩვენ შედეგს არ უნდა ვებრძოლოთ, ჩვენ უნდა გავიგოთ მიზეზი. სად არის რა მიზეზის გამოა საქართველოს ესეთი ღარიბი. როგორც არის დღეს, UNICEF-ის სტატისტიკა არის დღევანდელი სიტუაციის, მაგრამ ეს მერწმუნეთ, ეს ძალიან გრძელვადიანი თემაა. ეს კიდე კომუნისტური წყობიდან მოდის საქართველოს ეს თემები, რაც არსებობს არატექნოლოგიების უქონლობა, ცოდნა, მენეჯმენტი და ესე შემდეგ. ამიტომ კვირიკაშვილი არ არის, რომელიც გადაწყვეტს იმ პრობლემებს, რის გარშემო 3 საათი მართველი გუნდი ფჭობდა. ერთი საქართველოს ეკონომიკის განხილვა 3 საათი რა სიჭირდება. დიახ, ბატონო, მაგალითად ვახსენეთ, რომ მომავალი პრემიერი ვერ შეძლებს ამ სიტუაციის გამოსწორებას ჩქარა და მალე. სახელდება რამდენიმე კანდიდატი. არა, რა თქმა უნდა, იმ პრობლემებს დიახ, კითხავთ კანდიდატებზე. მამუკა ბახტაძე არის ჩვენი ინფორმაციით ყველაზე რეალური კანდიდატი ამ შემთხვევაში. როგორ შეაფასებდით მის მუშაობას ფინანსთა მინისტრის პოსტზე, ჭარბვალიანობასთან ბრძოლისას სტრატეგია დასახა მან და დაიწყო. აი, მამუკა ბახტაძე არის თუ არა შესაფერისი კადრი პრემიერ-მინისტრობისთვის და იმ პრობლემების და გამოწვევებთან ბრძოლისათვის, რომელიც ქვეყანას აქვს. დღევანდელი კანდიდატურებიდან, რომელიც მთავრობაში არსებობს, მთავრობაში და ტრიალებს, თქვათ, ჩვენს გარშემო, მამუკა ბახტაძე მარტო ჭარბვალიანობის თემა სარმიაქცია ყურადღება მამუკა ბახტაძემ დაიწყო დამატებითი ღირებულების ჩქარი ავტომატურ რეჟიმში დაბრუნების წესი, რომელიც იყო ძალიან სერიოზული განაცხადი. ეს პრობლემა ბიზნესმენებს ძალიან აწუხებდა და იყო ბიუროკრატიული სისტემა ძალიან რთული. მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით ის გუნდში, რაც ტრიალი მიდის, მამუკა ბახტაძე იმ ენერგიიდან გამომდინარე, რომელიც მას გააჩინა და ცოდნა გამომდინარე და ბიზნეს წრეებში იციან მისი ცოდნა და შესაძლებლობა, მე მგონი ღირსეული კი არ ერთადერთი კანდიდატია და ამაზე მსჯელობას არც უნდა იყოს. და ეხლა მე უსმენდი ტელევიზიაში, რომ გუნდი შევიკრიბებით და გუნდი დავიწყებს კონსულტაციებს. მე ვფიქრობ, რომ გუნდმა კონსულტაციები სამივე პრემიერ-მინისტრზე გაიარა და კონსულტაციების შედეგები ჩვენ არ გვაძლევს რეალურ შედეგს. ამიტომ ამ კონსულტაციების გარეშე უნდა
ეს კონსულტაცია თან ყველაზე საინტერესო რა არის რას ვაქცე ყურადღებას საუბრობენ ხშირად დეპუტატები რომ ეკონომიკაში კარგად ვერ ერკვევიან მაგრამ კონსულტაციებში ღებულობენ მონაწილეობას თუ ვერ ერკვევიან ეკონომიკაში და პოლიტიკაში კონსულტაციებში არ მიიღებენ მონაწილეობას ეს ერთი და მეორე თქვენ რო ბრძანეთ მამუკა ბახტაძე მე მგონი იმ წარმოდგენილი კანდიდატებიდან იმ არა ვარ გიორგი გახარია თქვათ მეორე რეალური ასე თქვათ სახელდება და მაიაც კიტიშვილი ამჟამინდელი ინფრასტრუქტურის მინისტრი. მე მაიაც ქალბატონ მაიას მონაცემები არ ვიცი, მაგრამ გიორგი გახარია იყო ბიზნეს ომბუდსმენი, მაშინ ერკვევა თემებში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც ჩემი გადასაწყვეტი არ არის თქვენ იცით, ვინც წყვეტ და საქართველოში ყველა მიცის, ვინც უნდა გადაწყვეტოს ეს თემა. ხო, იმიტომ რომ კონსულტაციებით არ წდება ეს თემა. ხო, აქედან გამომდინარე, მაინც მე ვფიქრობ, რომ გიორგი გახარია როგორც დღევანდელი მინისტრი არ არის ცუდი, მაგრამ ბახტაძეც არ იქნება ცუდი პრემიერ-მინისტრი. კი ბატონო, და კვირიკაშვილზე კიდევ ერთი კითხვა, იყო თუ არა თქვენი შეფასებით, რა თქმა უნდა, პრობიზნესური, ქონდა თუ არა მასთან ეს პირადი კომუნიკაცია თქვენ ამ 2 წელიწადნახევრის განმავლობაში? მე გეტყვით ერთამავს, რომ კვირიკაშვილი ჩემი საზრით იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დიდი ხანი ტრიალებს ბიზნეს წრეებში მე ვფიქრობ რომ რაც ძალიან დიდი ხანი 10 წლების განმავლობაში და პერსონალური კონტაქტები აქვს და პირადი კონტაქტები აქვს ბიზნეს წრეებთან ნებისმიერი დონის ბიზნესმენებს იცნობს ნებისმიერი აქ საუბარი არ არის ბიზნესმენებს მცირე მეწარმეებს და ძალიან დიდი ნდობი და პოპულარული სარგებლო და ისარგებლო ეს ალბათ მომავალში, იმიტომ რომ მე ვფიქრობ გიორგი კირიკაშვილმა თავის შესაძლებლობებით ჯერ კიდევ არ ამოუწურავს და კიდევ აქ უშველებელი და უდიდესი შესაძლებლობია საქართველოში და შეიძლება გარეთაც, იმიტომ რომ მისი პოტენციალი პრობლემა ის იყო, რომ ბოლომდე ვერ გაითავისეს რა ხელა დიდი პოტენციალი ჰქონდა გიორგი კირიკაშვილს და მისი ავტორიტეტი ძალიან სერიოზული და ძლიერი იყო და პატივსაცემი იყო ყველა მისი მოქმედება, რომელსაც აკეთებდა ბიზნესის ხელშეწყობის მხრივ. ძალიან გვერდში, ესე ვთქვათ, გვერდში არა სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანი. თქვენ რომელს გამოარჩევდით ბატონ თემურ, აი ყველაზე წარმატებულ ნაბიჯად, მაგალითად პრემიერობის პერიოდში კვირიკაშვილის? აი ახლა დეტალებში იმდენი მალოდინეთ, ესე დამღალე დეტალებში არ მახსოვს ახლა, მაგრამ ესეთი გამორჩეული ისა ერთს ვერ დაასახელებ, იმიტომ რომ სახელმწიფო მოღვაწეს 2 წელიწადი თითქმის 2 იყო და ერთი გამოარჩიო ეს ნიშნავს რომ სხვები დაჩაგრო. აქედან გამომდინარე კომპლექსში რო განვიხილოთ მე მაგალითად ვისაც ვესაუბრე დღეს და ვინც ეს ინფორმაცია გაიგო, ყველას გული დაწყდა, სხვათა შორის ძალიან. ბატონ თემურ, კიდევ ერთი საკითხი, თქვენ ახსენეთ, რომ 6 წლის განმავლობაში 3 პრემიერი გამოიცვალეთ. ბიზნესისთვის, ინვესტორებისთვის, ზოგადად ეკონომიკისთვის ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი შეიძლება ესეც იყოს, რომ ჩქარა იცვლებიან პრემიერები, რაღაც გუნდი ვერ ასწრებს იმ რეფორმების გატარებას და იმ პროგრამის დასრულებას, რომელსაც დასაწყისში აანონსებს, როდესაც მოდის ქვეყნის მართვაში და აღმასრულებელ ხელისუფლებაში. არაფერი ისეთი იცით რა განსხვავებულ პირობებში შეიძლება სხვა ქვეყანაში ევროპის ქვეყნებში პრემიერ-მინისტრის ცვლილება რაღაცაზე მოქმედებდეს, მაგრამ საქართველოში ბიზნესი იმდენად გამოწვრთნობილია სხვადასხვა ამ 25-26 წლის განმავლობაში ამ ცვლილებებით, ამ რევოლუციებით, ამ შეტევებით, ამ რა ვიცი, რომელი ერთი გითხრა იმ კატაკლიზმებით, რომელიც როგორც საქართველოს ქვეყანა ვითარდება, ესე ვითარდებაც ბიზნესი, რომ ამიტომ ეს დიდ ზემოქმედებას და იმედის გაცვლებას არ გამოიწვევს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც ატყობთ გამოსვლებიდან ყველა ესე იგი რაღაც ერთიანობა არ იგრძნობა, პოლიტიკოსები ფიქრობენ, რომ დიდხანს იყვნენ თქვათ
მასში აქვს პარლამენტში თანამდებობის პირობი რო დიდხანს იყვნენ თავის პოზიციებზე და ეგრეც არიან ბიზნესმენები დიდხანს ბიზნესმენების მოერგნენ ამ სიტუაციას და ისეთი ისა აქვთ რა ქვია გრძნობები წინასწარი გრძნობები და მოქმედებები რომ ესეთი ცვლილებები უნდობლობას არ გამოიწვევს არავითარ შემთხვევაში გააგრძელებენ თავის გზას ჩვეულებრივად გიორგის მეგობრები კვირიკაშვილი იქნებიან მისი მეგობრები ახალი პრემიერ-მინისტრი მოვა ახალი კაბინეტი შეიქმნება ისევ ამ თემაში მოვექცევით მაგრამ კიდე გიმეორებთ რომ ის პრობლემები რაც საქართველოს ეკონომიკას გააჩნია თუ ახალი პრემიერ-მინისტრი მოვა და დადებს პროგრამას, ჩემი აზრით, იმან უნდა იცოდეს, რომ ამ პროგრამის შესრულებამ იმას ხელს არ დაადებენ, იმიტომ რომ ყველა პროგრამას თავის ვადა, თავის სირთულეები, თავის წარმატებები და თავის წარუმატებლობის თანხმედრია. ეს არ ხდება, რომ დაიწყოს და ერთ წელიწადში პენსია გაიზარდოს 100%-ით, ცხოვრება გაუნჯობესდეს, რეალობასთან უნდა კონდეს საქმე და ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს, როდის შეიძლება რომ მოიტანოს მის მაშრომამ შედეგი. დიდი მადლობა ბატონ თემურ და შედეგს მიზეზს უნდა ვებრძოლოთ და არა შედეგებს. დიდი მადლობა ბატონ თემურ და კიდევ ერთხელ გიხდით ბოდიშს ზოგიერთ შემთხვევაში ბოდიში აქციებსაც შლის ხოლმე თქვენს იმედია რომ გაგვიგებთ ამ სიტუაციას. მადლობა თემურ ჭყონია იყო საქმის პირდაპირ მესმის ყველაფერი. განვაგრძობთ გადაცემას ამ თემის გარშემო ვტრიალებთ პრინციპში რაც დღის მთავარი თემა ანაკლის სპორტისთვის 100 მილიონი ლარი არის გადახდილი და არა ათვისებული. ეს განცხადება დღეს TV პირველის ეთერში საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა დავით ჭიჭინაძემ გააკეთა და ფაქტობრივად როგორც ერთ-ერთი არგუმენტი ისე მოიყვანა მთავრობის და კერძოდ ეკონომიკური გუნდის შეფასებისას დეპუტატი ფიქრობდა რომ მთავრობა უნდა გადამდგარიყო უფრო რცლად ახლა დავით ჭიჭინაძის მოსაზრებას თელარა გელანტია გაგვაცნობს და ასევე გვეტყვის რა 100 მილიონს გულისხმობს უმრავლესობის ერთ-ერთი წევრი თელარა საღამომშვიდობის საღამომშვიდობის ბექა პირველ რიგში უნდა აღინიშნოს რომ დეპუტატ ჭიჭინაძე შუადღის სურვილი საღამოს 7 საათისკენ შეუსრულდა გიორგი კვირიკაშვილი გადადგა პრემიერის პოსტიდან და შესაბამისად ყველა მინისტრი მოვალეობის შემსრულებელი გახდა. აღნიშნვის ღირსია ისიც, რომ რთულია გავიხსენოთ შემთხვევა ან დეპუტატები საპარლამენტო უმრავლესობიდან, რომლებიც მთავრობას განსაკუთრებით ეკონომიკურ გუნდს აკრიტიკებდნენ, ყოველ შემთხვევაში გუშინდლამდე. როგორც აღმოჩნდა, უმრავლესობამ UNICEF-ის კვლევაზე დაყრდნობით ირწმუნა, რომ ქვეყანაში მსიღარიბე გაიზარდა. სესხებზე მოთხოვნამ გაიზარდა და ასე შემდეგ, სწორედ ამიტომ საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა დავით ჭიჭინაძემ დღეს პირდაპირ თქვა, რომ მთავრობა უნდა გადამდგარიყო. და მის ერთ-ერთ არგუმენტად მოიყვანა რატომღაც ანაკლის სპორტის პროექტი. დეპუტატმა ისიც თქვა, რომ კვირიკაშვილის ლოიალური დამოკიდებულება ბანკებისადმი ქვეყნისთვის დამაზიანებელი იყო. დიოდა ტირაჟირება რომ თურმე როგორ კარგად ართვევდა TBC ჯგუფი თქვათ მასზე დაკისრებულ მოვალეობას ანაკლის სპორტის შენებლობასთან დაკავშირებით და გვერდში ედგენ მინისტრები თუმცა ჩვენ ვიცით რომ ბანკებს აკრძალულად არაპროფესიული საქმიანობა ანაკლის სპორტი იყო რამდენჯერმე დასახელებული რაიმე ამ სპორტთან დაკავშირებით პრეტენზიები არსებობს პრემიერის მისამართით გუნდში პრემიერის მისამართი აქ გადახდილია ხელისუფლებას ბიუჯეტს 100 მილიონი და კიდე სხვადასხვა ინფრასტრუქტურის გასავითარებლად თხოვილობდნენ გარკვეულ თანხას, მაგრამ მე ვთვლი, რომ ის თანხა, რაც დღეს გადახდილია, ის არ არის ათვისებული, იმ თანხის სამუშაოები არ მიმდინარეობს და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ესეთი თანხა იხდება, იქ გარკვეული კითხვები ჩნდება. ამ ეთერის შემდეგ ჩვენ ვესაუბრეთ დავით ჭიჭინაძეს და როგორც გავარკვიეთ 100 მილიონ ლარში ის გულისხმობს ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტის განხორციელებისთვის სახელმწიფოს მიერ კერძო მესაკუთრეებისგან გამოსყიდული ქონების სანაცვლოდ გადახდილ კომპენსაციას. თუმცა ჩვენ ასევე ქონების ეროვნულ სააგენტოში მოვიკითხეთ ეს თემა და გამოსყიდულია თურმე 73 ჰექტარი მიწა კერძო პირებისგან და გადახდილია ამაში 60 მილიონ ლარამდე, რომელიც გადაირიცხა საპარტნიორო ფონდიდან. და არა 100 მილიონი როგორც დეპუტატი საუბრობდა. თუმცა უმრავლესობის ერთ-ერთი წევრი ფიქრობს, რომ როცა ინვესტორს სახელმწიფო ეხმარება 100 მილიონი ლარით, თავად ინვესტორს მინიმუმ 400-500 მილიონის ინვესტიცია უნდა ჰქონდეს განხორციელებული. ამასთან ჭიჭინაძის აზრით ანაკლის სპორტს აშენებს ფაქტობრივად TBC ბანკი, რაც იმას ნიშნავს, რომ რაც ნიშნავს არაპროფილურ საქმიანობას, ამიტომ მთავრობა ასეთი პროექტის გაპიარებაში არ უნდა მონაწილეობდეს, ასე ფიქრობს დავით ჭიჭინაძე.
როდესაც UNICEF-ის კვლევაზე დაყრდნობით მივიდა საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილი იმ გადაწყვეტილებამდე, რომ მთავრობა უნდა წავიდეს, უცნაურია პრემიერი, უკვე ექს-პრემიერი და მისი გუნდი გააკრიტიკო იმ პროექტის გაპიარებისთვის, რომლის მშენებლობაზე 6000 ადამიანი უნდა დასაქმდეს. მით უმეტეს, როცა ამ კვლევაში მთავარ პრობლემად იყო სწორედ სიღარიბე და უმუშევრობა მიჩნეული. ჯამში მაყურებელს შევახსენოთ, რომ ამ პროექტის ანაკლის პორტის საინვესტიციო ღირებულება არის 2.5 მილიარდი დოლარი. ღრმაწყლოვანი ნავსადგურის პირველი ფაზის მშენებლობის დასრულება და ოპერირების დაწყება პორტის 2020 წლის მეორე ნახევარში იგეგმება, როგორც საქმის კურს ანაკლის განვითარების კონსორციუმში განუცხადეს, ნავსადგურის პირველი ფაზის ადრეული სახმელეთო სამუშაოების 80% უკვე დასრულებულია, ზაფხულში კი იგეგმება პორტის საზღვაო სამშენებლო სამუშაოების დაწყება. მკერძო დაიწყება დაღრმავება და ქვიშის ამოღების სამუშაოები ადგილზე. თავად დეპუტატ ჭიჭინაძის შეფასებაზე ანაკლის განვითარების კონსორციუმში კომენტარს არ აკეთებდნენ დღეს. საქმის კურსი დღის განმავლობაში ეკონომიკის სამინისტროსაც დაუკავშირდა, მაგრამ ჭიჭინაძის კომენტირება არც დიმიტრი ქუმსიშვილის უწყებაში ისურვეს. სავარაუდოდ კომენტარი არც იქნება ამ თემაზე, რადგან ქუმსიშვილიც სხვა მინისტრებთან ერთად, როგორც უკვე ვთქვით, მოვალეობის შემსრულებელია. თუმცა ამ შემთხვევაში მთავრობები, მინისტრები სულ შეიცვლებიან, რამდენიმე მილიარდიანი პროექტი კი ბევრი არ გვაქვს, ამიტომ მნიშვნელოვანია ალბათ, რომ ახალი პრემიერის და მისი გუნდის პოლიტიკა როგორი იქნება ანაკლის სპორტთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, როგორც გვახსოვს, უკვე ექს-პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა ანაკლის სპორტის მშენებლობის დაწყებისას ამ პროექტს 21 საუკუნის საქართველოს ყველაზე დიდი პროექტი უწოდა. საინტერესოა მომავალი პრემიერის შეფასება და ზოგადად პრიორიტეტული მიმართულებები, მაგრამ იქამდე ხვალინდელ საქმის კურსში გიორგი კვირიკაშვილის და მისი გუნდის საქმიანობას შევაფასებთ უკვე კონკრეტულად რიცხვებში და პროცენტებში. ბექა. მადლობა თელარა გელანტიას. ჩვენ ვაგრძელებთ ეთერს. პრემიერ კვირიკაშვილის გადადგომას უკვე გამოეხმაურა საერთაშორისო მედია. თუ როგორ აფასებენ მის გადაწყვეტილებას, ამაზე უკვე ჩემი თანაწამყვანი დათო ჯალაღონია მოუყვება საქმის კურსის მაყურებელს, ასევე იმასაც გვეტყვის, თუ როგორ დაიგეგმა ხვალინდელი გადაცემა დღეს განვითარებული მოვლენების გათვალისწინებით. საღამო მშვიდობისა ბექა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადადგომა საერთაშორისო მედიას ჯერჯერობით სრულად არ დაუფარავს. იმ მედია საშუალებებიდან კი, რომლებმაც ეს ინფორმაცია გაავრცელეს, თითქმის ყველა აღნიშნავს, რომ მან თანამდებობა საპროტესტო აქციების ფონზე დატოვა, რომელიც ზაზა სარალიძის მოთხოვნების კვალდაკვალ იმართებოდა და ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა სწორედ პრემიერ-მინისტრის მიერ თანამდებობის დატოვება იყო. უფრო კონკრეტულად, მაგალითად, ევრონიუსი კვირიკაშვილის გადადგომას ქართული ოცნების ლიდერთან ბიძინა ივანიშვილთან არსებულ უთანხმოებას უკავშირებს და აქვე განმარტავს შემდგომ პროცედურებს, რომ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციის მიხედვით მთელი მინისტრთა კაბინეტი უნდა გადადგეს და 7 დღის განმავლობაში ახალი შემადგენლობით წარსდგეს, რომ შემდეგ უკვე პარლამენტმა მას ნდობა გამოუცხადოს. რაც შეეხება წინაპირობებს, სწორედ ევრონიუსი აღნიშნავს, რომ თბილისში 31 მაისს დაიწყო ანტისამთავრობო საპროტესტო გამოსვლები, რაც გასული წლის დეკემბერში ორი მოზარდის მკვლელობის გამოძიების პროცესით უკმაყოფილებას მოჰყვა. გარდა ამისა, სტატიის ავტორი კლუბების, ბასიანის და გალერიის სპეცოპერაციას იხსენებს და წერს, რომ ამ ფაქტსაც საზოგადოების პროტესტი მოჰყვა და მაშინაც მოთხოვნის სახით გიორგი კვირიკაშვილის გადადგომამ გაიჟღერა. ევრონიუსისგან განსხვავებით, როიტერსი შედარებით მშრალად აღნიშნავს, რომ კვირიკაშვილმა თანამდებობა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარესთან აზრთა სხვადასხვაობის გამო დატოვა. აქვე გამოცემას პრემიერის გამოსამშვიდობებელი სიტყვიდან ციტატა მოჰყავს, სადაც კვირიკაშვილი ამბობს, რომ პარტიის თავმჯდომარეს მთავრობის დაკომპლექტების საშუალება უნდა მიეცეს. ბექგრაუნდის სახით კი სტატიაში აღნიშნულია, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებაში 2012 წელს მოვიდა, რომელმაც თავის მხრივ ვარდების რევოლუციით მოსული ხელისუფლება ჩაანაცვლა. როგორც საერთაშორისო ამბების ერთ-ერთ მთავარ მიმომხილველს, ჩვენი პრემიერის ამბავი უყურადღებოდ არც ალ-ჯაზირას დარჩა, რომელიც კვირიკაშვილის მთავრობიდან წასვლას ბოლოდროინდელ საპროტესტო აქციებს და ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ ვითარებას უკავშირებს. გამოცემა იმასაც წერს, რომ კვირიკაშვილის გადადგომა მასსა და ბიძინა ივანიშვილს შორის უთანხმოებას უკავშირდება. და ცოტა ხნის წინ ნიუ-იორკ ტაიმსმაც გამოაქვეყნა სტატია. გამოცემა მიანიშნებს, რომ კვირიკაშვილის ეს ნაბიჯი ნათლად ასახავს ქვეყანაში პოლიტიკური ვითარების გამწვავებას და ამის დამადასტურებლად უკვე ყოფილი პრემიერის ციტატა მოჰყავს, სადაც ის ბიძინა ივანიშვილზე საუბრობს სწორედ. უცხოური მედია არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ხვალაც გავაგრძელებთ ამ თემას და კიდევ უფრო საფუძვლიანად ჩვენი გუნდი ამ წუთებშიც მუშაობს იმისთვის, რომ ხვალ 15 საათზე გადაცემა საქმის კურსმა გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის 2 წელი და 6 თვე სხვადასხვა ეკონომიკური პარამეტრით გაზომოს. ჩვენ მოსახლეობასაც ვკითხეთ, ცხადია, რა შეიცვალა მათთვის კვირიკაშვილის მთავრობის პირობებში და უფრო კონკრეტულად ვნახოთ ხვალინდელი გადაცემის ანონსი.
მოეცადნენ ყოფილიყავი თითოეული მოქალაქის პრემიერ-მინისტრი. ეს გადაწყვეტილებები იყო სურავის სავალუტო კურსი, ეს გადაწყვეტილებები იყო რეფინანსირების განაკვეთის ზომიერი ზრდა, ეს გადაწყვეტილება იყო ასევე ჭარბვალიანობის და დედოლარიზაციის მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა. გიორგი კვირიკაშვილის გადადგომის 9 საათებში ლარის კურსი ასეთია: 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 46 თეთრი ღირს. 2015 წლის 29 დეკემბერს კი, როდესაც ის პრემიერ-მინისტრად დაინიშნა, 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 40 თეთრი ღირდა. უფრო მასშტაბური პარამეტრი ასეთია: გიორგი კვირიკაშვილმა 2.9%-იანი ეკონომიკური ზრდა ჩაიბარა, თავის მემკვიდრეს კი 5.5%-იან მაჩვენებელს დაუტოვებს. ეს მხოლოდ ციფრებია. ჩვენ მოსახლეობას ვკითხავთ, რა მიიღეს და დაინახეს ამ ოფიციალური სტატისტიკის მიღმა. დიდად არაფერი არ შეცვლილა, რაც იყო ის არის. მაგრამ მე ასე მგონია პრემიერი არ მართავდა. ვინც მართავდა, კარგად ვიცი. ეკონომიკის მხრივ ძალიან ცუდ დღეში ვართ, ვიყავით, ვართ და უკეთესობას ვერაფერს ვერ არის. ალბათ ბანკებს უნდა მიეხედოს, პროცენტებს უნდა მიეხედოს და ბიზნეს ხელი უნდა შეეწყოს. ერთი კვირიკაშვილის გადადგომა მე მგონი არაფერს არ შეცვლის. კვირიკაშვილი კარგი პრემიერ-მინისტრი იყო. პატიოსანი, წესიერი, რაც შეეძლო ყველაფერს აკეთებდა. გიორგი კვირიკაშვილმა მოსახლეობაში იუმორიც დატოვა. ბენზინი გაიარდა, შუქზე გადასახადები მოხსნილია, სანატორიუმები უფასო გაგვიხდა და ზამზამხურში სიცხე თუ იქნება კიდე მზისგან მეგონია დაგვიცავენ. ამინდი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში აირია და სოციალურ-ეკონომიკური კლიმატიც ისე დაალაგდა, რომ საქმის კურსი უკვე ყოფილი პრემიერის პირობებში რიცხვებით გაზომავს გიორგი კვირიკაშვილის მთავრობის ეფექტიანობას. კონკრეტ ველოდებით ხვალ საქმის კურსს, თუმცა იქამდე საინტერესო საქმე დილას გელით, რა თქმა უნდა, დილის ეთერში და საინტერესოა ისიც, ვინ დასახელდება ახალ პრემიერად. დღეს ჩვენს მიერ დასახელებულ კანდიდატებს შორის კი ყველაზე მეტჯერ მამუკა ბახტაძის გვარმა გაიჟღერა და სწორედ მას ესაუბრობენ. კონკრეტ ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის, მადლობა რომ გვიყურეთ.